თუ გეტყვით, რომ ამ საოცარ ლალისფერ გამჭვირვალე ბლის მურაბას 10 საათობით ხაშვა არ ჭირდება და არც ბევრი დრო დამიჯერებთ, სულ რაღაც 30 წუთში გეკრებათ მზად. კარგად მახსოვს, როგორ ამზადებდნენ ბებია ჩემის და დედა ჩემიც. დააყრიდნენ ჯერ შაქარს, მთელი ღამე გააჩერებდნენ და შემდეგ ხაშავდნენ. კიდევ იყო მეორე მეთოდი, შაქართან ერთად წამოადუღებდნენ, შემდეგ 12 საათი დაახლოებით გააჩერებდნენ, შემდეგ კიდე წამოადუღებდნენ და კიდევ 12 საათი გააჩერებდნენ და ამასაც ჰქონდათ რომ იქონდა. ამ შემთხვევაში ყველა ვარიანტი გამართლებულია, უბრალოდ აქ არის მხოლოდ დროის ფაქტორი, რომ დროსაც ჩვენ ახლა დავზოგავთ ამ რეცეპტით. მე აქ მაქვს 2 კილოგრამი ბალი, რომელიც უნდა გავრეცხოთ კარგად, ყუნწები მოვაცალოთ და შემდეგ კურკებიც გამოვაცალოთ. ალბათ ყველაზე რთული ამ რეცეპტში არის კურკის გამოცვლა, რომელსაც ახლა მოთმინება და დრო ჭირდება. ბალი გასუფთავებულია, კურკაც გამოცვლილი აქვს, აქ კარგად გარეცხილი და ჩემთან არის სუფთა 2 კილოგრამი კურკის გარეშე. 2 კილოგრამი ბალი და 2 კილოგრამი შაქარი. დღეს ვამზადებთ შაქრის ეტაპობრივად დამატების მეთოდი. ამ შემთხვევაში არ გჭირდება დღეები, არ გჭირდებათ რამოდენიმე საათი, არამედ სულ რაღაც 30 ან 40 წუთში თქვენი მურაბა იქნება უკვე მზად. ასევე ის ქილები, რომლებშიც მოვათავსებთ ჩვენ მურაბას, უნდა იყოს ძალიან კარგად გარეცხილი და შემდეგ სტერილიზაცია გაკეთებული. მე სტერილიზაციას გავუკეთებ ღუმელში, როგორც ყოველთვის ამას ვამზადებ ხოლმე 120-130 გრადუსზე დაახლოებით 12 წუთი მხოლოდ უკვე გაცხელებიდან 12 წუთი გავაჭერებ. ხოლო თავსახურები კი უნდა ასევე სტერილიზაცია გავუკეთოთ, ოღონდ უკვე ამას ვადუღებ რამოდენიმე წუთის განმავლობაში. ვიწყებთ ბლის მურაბის მოხარშვას, რისთვისაც ბალი და შაქარი უკვე გვაქვს, ასევე გჭირდება სულ რაღაც რამოდენიმე სუფრის კოვზი წყალი, ბალი არ მიწვს და ასევე ლიმონმჟავა. დაახლოებით 3/4 ჩაის კოვზი. ცოტა გჭირდება იმისათვის, რომ ფერი შეინარჩუნოს ჩვენმა ბალმა. ჭირდება სქელძირიანი ქვაბი, რომელიც უნდა იყოს ღრმა. არ არის ახლა ესეთი მაღალი აუცილებელი, მაგრამ მეტი არაფერი არ ქონდა. სულ ცოტა წყალს მოვათავსებ ქვაბში. სადღაც 4-5 სუფრის კოვზი არის წყალი. დავმატოთ ჩვენი ბალი. დავმატოთ ლიმონმჟავა. ლიმონმჟავა ასევე გემოსაც ანეიტრალებს. შაქრის ეტაპობრივად დამატებას გულისხმობთ, რომ ჩვენ 2 კილოგრამი შაქარი უნდა გავყოთ ახლა 3 ნაწილად და ისე დავუმატოთ. დავუმატოთ შაქარი. მურაბა უნდა ვხარშოთ დაახლოებით 6-7 წუთის განმავლობაში, ხოლო შემდეგ დავუმატოთ კიდევ მეორე ნახევარი. ქვაბში გადავიტან, იმიტომ რომ ეს ზედმეტად დიდია, თანაც გადაღების დროს ძალიან მიშლეს ხელს. დროის ათვლა იწყებ იქიდან, როდესაც დაიწყებს უკვე ადუღებას, კარგად რომ ადუღდება. იქიდან დავნიშნოთ სად და ვადუღოთ დაახლოებით 6-7 წუთის განმავლობაში. ეხლა უნდა ვხარშოთ საშუალოზე უფრო მაღალ ტემპერატურაზე. ქაფს იკეთებს თითქმის ყველა მურაბა და უნდა მოვხადოთ. უბრალოდ ესე კოვზით. ძალიან მეური სითხი აქვს. წვნიანი ბალი იყოს საკმაოდ, ამ შემთხვევაში შეიძლება სულაც არ იყოს წყლის დამატება აუცილებელი. გავიდე 7 წუთი და ახლა მეორე ეტაპად დავუმატებ კიდევ შაქარს. ვიგმეორებთ იგივე პროცესს, ქაფს მოვხდით, საათი უკვე დავაყენეთ, ხოლმე 7 წუთზე. გავიდა 7 წუთი და ახლა უკვე მესამე დავუმატოთ შაქარი. ამ მომენტიდან შეგიძლიათ უკვე გამომწოდოთ ქილები და თავსახურები, როგორც უკვე ხედავთ, ჩემს უკან იხარშება თავსახურები. მესამე დავუმატეთ უკვე შაქარი, ეხლა უდნავ დავუწიოთ, ძალიან არ უნდა დავუწიოთ ამ შემთხვევაშიც და ვხარშოთ, სანამ არ იქნება მზად. და ნახოთ ჩვენი მურაბის წვენი. ოდნავ შევაგრილოთ, ესე ვერ გავიქებთ. გავაკეთოთ ხელით ტესტი.
ნახეთ აქ შუაში ხარი დარჩა ესევე და აღარ იკვრება. უკვე მზად არის სიროფი. შაქრის მესამე დამატების შემდეგ ჩემთან ხარშვას დაჭირდა დაახლოებით 12-15 წუთამდე. ამას ესე ზუსტად ვერან ვერ გეტყვით, რამდენი ხანი დაჭირდება თქვენთან, იმიტომ რომ ეს არის დამოკიდებული ასევე იმაზე თუ რამდენად წვნიანია თქვენი ბალი. იმ შემთხვევაში თუ ხედავთ რომ თხელია და არ სქელდება წვენი, ამ შემთხვევაში უბრალოდ ნაყოფი ამოიღეთ გვერდზე, დაალაგეთ და ისე ხარშეთ სიროფი სანამ არ იქნება მზად. სამზარეულოს ქაღალდს ავიღებ და დავადებ ზემოდან რომ ზედმეტი ქაფი მოსცილდეს. ქაფი სულაც არ არის სასურველი, იმიტომ რომ პირდაპირ ქილებში გადადის და ძალიან ულამაზო ჩანს ხოლმე შემდეგ და ნახეთ როგორ კარგად აცილებს ქაფს. ზოგადად ესია, უკულკო ბალი უშვებს უფრო მეტ სითხეს და გექნებათ მეტი სითხე, ვიდრე ახლა კურკით მომზადებული. მინდა განახოთ როგორია ბალი, ნახეთ. ძალიან არის შენარჩუნებული. კიდევ ერთი ტესტი მინდა გაჩვენოთ, აი ამ კოვს დააკვირდით კარგად. თუ წვეთწვეთობით ჩამოვიდა, ესე იგი მზად არის. და თუ წყალივით დაეშვა, იმ შემთხვევაში არ არის მზად. გადავიტანოთ უკვე სტერილიზებულ ქილებში, ასევე თავსახურების და მე აქ აი ეს დიდი ჩამჩაც ცხელ წყალში ვამყოფე. ადუღებულ წყალში დუღდა უბრალოდ. ასევე ჩანგალი, რომელსაც იმისთვის გამოვიყენებ, რომ ამოვიღოთ ჩვენი თავსახური. უნდა ჩავასხათ ცხელი მურაბა შიგნით. აი რომ დუღს ისეთი. ნაყოფი გადავანაწილოთ ისე რომ ყველა ერთ ქილეში არ მოხდეს. სიროფი რაში შეიძლება რომ გამოვიყენოთ? შეიძლება რომ მოვამზადოთ მაგალითად ორ ცხობილებას. შეგიძლიათ მოასხათ თქვენს ბლინებს, მაგალითად ნაყინი ამალია, რომელიც არის ალუბლის. ასევე შეგიძლიათ ჩიზქეიკებს მოასხათ, თქვენს ფანკეიკებს მოასხათ. როგორც სიროფი, ისე შეგიძლიათ ჩვეულებრივად რომ გამოიყენოთ. ახლა ამოვიღოთ ჩვენი სტერილიზებული თავსახური და დავაფაროთ ზე. რა ცხელია. ვიდროდ დავაფაროთ კარგად. ქილები რა შეჩავასხეთ მურაბა გავწმინდოთ, იმიტომ რომ სტაბილია თავიდან ბოლომდე, მაგრამ ყველგან და ძალიან ცხელიც არის, ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ ხელი არ დავიწვათ. ახლა გადავატრიალებთ. არიან ხმები, რომლებიც ამბობენ, რომ აღარ ჭირდება გადატრიალება და გადაბრუნება და ისე გაციება, მაგრამ მე ვიტყვი, რომ მაინც მოდით ძველი მეთოდით თავი დავიზღვე და გადავატრიალოთ ჩვენი რამედის და ასე გავაჩეროთ იქამდე, სანამ არ შეგრილდება. და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ დღეს, ანუ ხვალ. ალუბლის მურაბა მთელი ღამის განმავლობაში იმყოფებოდა ოთახის ტემპერატურაზე ამოტრიალებულ პოზიციაში. ეხლა გავხსნა და ვნახოთ თუ რა შედეგი გამოიღო ამ ერთმა ხამემ. გავსინჯოთ დარწმუნებულად ალუბლის გამო ყველა მიცეთ როგორია. გებრიელა ლიმონჟავაც კარგად ეკდება, მაგრამ ძალიან ტკბილია. ხანდახან არა უშავს ზამთარში მშვენიერი კარგი იქნება, მაგრამ ხშირად ამის ჭამა არ შეიძლება. ახლა კი მე და გემშვიდობები და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ვიდეოში. თუ მოგეწონა და ლაიქე და გამოიწერა ხიმცაც რომ არ გამოდოთ ახალი ვიდეო რეცეპტები დროებით.